გადაცემის ბოლოს დაპირებული ჩართვა საფრანგეთში ქართული სახლის დამფუძნებელი რამაზ პაპუაშვილი გვერდდება ეთერში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ რამაზ, თქვენის ნებართვით ვისაუბროთ საქართველოს საშინაო და საგარეო პოლიტიკაზე. საინტერესოა როგორ ჩანს ეს ყველაფერი საფრანგეთიდან. პირველ რიგში შევთანხმდეთ რომ თქვენ ისაუბრებთ ფრანგულად. თუ რა თქმა უნდა თქვენც გაქვთ ამის სურვილი. მივესალმები ჩვენ მაკურებებს. Var Ramaz Papuashvili, დაბადებული საფრანგეთში, მოქალაქე ფრანგი, ევროპული პირველი დღეიდან, მაგრამ ჩემი სამშობლო არის დადარჩება სულმუდამ საქართველო. მე მიჩვენია ახლა ფრანგულად ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე შინია რომ შეცდომები გავაკეთო და დაჟუსტებულად მიჩვენია ფრანგულად იყოს. კეთილი, მადლობა. დავიწყოთ ინტერვიუ. 82 წელიწადია ვცხოვრობ საფრანგეთში და არ მგონია ვინმე მასწავლოს რა არის ევროპა, რა არის დემოკრატია, ასევე ვერავინ მასწავლის რა არის ქართველობა, თუმცა შეიძლება მასწავლონ ქართული ენა. ბატონ რამაზ, თქვენი ბევრი ინტერვიუ ვნახე და როცა ამბობთ რომ ვერავინ გასწავლით ვერც ევროპას, ვერც დემოკრატიას, ვერც სამშობლოს და ვერც ქართველობას, რატომ დაგჭირდათ ამის ხაზგასმა? თითქმის ყველა ბოლო ინტერვიუში ამას უსვამთ ხაზს. ფაქტია რომ გააქვთ მიზეზი. არიან ადრესატები ვის გასაგონადაც თქვენ ეს თქვით და დღეს კიდევ ერთხელ იტყვით. უპირველეს ყოვლისა საფრანგეთში ვარ დაბადებული იმ პერიოდში, როდესაც რთული იყო იმის თქვა რომ ქართველი ვარ, მე ევროპელი ვარ, ისევე როგორც ფრანგი. საფრანგეთის მოქალაქე, მაგრამ მე ვარ ქართველი, რადგან მე აღმზრდეს როგორც ქართველი. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვიცოდი რა იყო 33 წლამდე არ ვიცოდი რა იყო ქართველობა. ჩემი პირველი მშობლიური ენა იყო ქართული. მე ვარ ქართველი. სრულიად. და მე მიყვარს საქართველო. მე ტანჯვა გამოვიარე საქართველოს გამო და ვარ მოწმე საქართველოს ისტორიის 1973 წლიდან, როდესაც პირველად ჩამოვედი საქართველოში. მე მიყვარს საქართველო. მე ვიტანჯე საქართველოსთან ერთად და ბედნიერი ვარ ქართველი. კეთილი. მართალია დღეს საქართველოში იმყოფებით, მაგრამ როგორ ჩანს საფრანგეთიდან ევროპიდან ჩვენი ქვეყანა, დღევანდელი ვითარება. ისტორიაზე ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ და წარსულზე, მაგრამ აი დღეს როგორ ჩანს საქართველოში არსებული ვითარება? ბევრი კრიტიკა გვესმის ევროპიდან, დაიხურება ევროკავშირის კარი თუ მმართველი პარტია რიტორიკას არ შეცვლის, ევროპულ გზას აცდებით თუ არ გააკეთებთ სხვა არჩევანს და ასე შემდეგ. ბევრი გზავნილია, რომელიც არასასიამოვნოა მოსასმენად. არა და ჩვენ ვხედავთ საზოგადოების უდიდესი ნაწილი, რომ არავის არ გადაუხვევია იმ გზიდან. პირიქით ძალიან მყარი პოზიციაა დღევანდელი ხელისუფლების ღირსებით, ჩვენი იდენტობით და ჩვენი კულტურით დიდი ევროპული ოჯახისკენ გავაგრძელოთ სვლა. თქვენ როგორ შეაფასებთ და ალბათ საქმის კურსში ხართ იმ პოლიტიკური პროცესებიც, რაც ქვეყნის შიგნით და ქვეყნის ფარგლებს გარეთ საქართველოს კონტექსტში მიმდინარეობს და ვითარდება. მე სრულიად უკმაყოფილი ვარ, ძალიან უკმაყოფილი ვარ პრესის, ფრანგული პრესის, განსაკუთრებით ფრანგული პრესის და ძალიან უკმაყოფილი ვარ იმ დასკვნებით და ევროკავშირის დასკვნებით და ვთვლი რომ ის არ შეესაბამება სინამდვილეს, არა სამართლიანია, უსამართლოა და საქართველო არ იმსახურებს ამას და ეს გამომდინარეობს სხვადასხვა საერთაშორისო ინტერესებიდან გამომდინარეობს საქართველოსთან მიმართებაში და სტრატეგიული ინტერესებიდან გამომდინარე საქართველოსთან მიმართებაში და მეორეც არგუმენტები, რომლებიც საქართველოს საწინააღმდეგოდ არის მიმართული, ეს არის მხოლოდ პირადი ამბიციების და პირადი ინტერესების გამოხატველია კონკრეტული პირები. საქართველო ამას არ იმსახურებს და პირველად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, რაც საქართველოში ვცხოვრობ, მე ვფიქრობ, რომ პირველად ვარ ოპტიმისტი. იმასთან დაკავშირებით, რასაც ვხედავ. ყველაფერი, რაც იწერება დღეს საქართველოსთან დაკავშირებით, არის უსამართლო. კიდევ ერთხელ
tout simplement des problèmes d'intérêt pour certains pays sur la Géorgie. Et non pas les გამოხატველი საქართველოსზე და არა ქართველებთან მიმართებაში, არამედ საქართველოსთან მიმართებაში. ბატონო რამაზ, ემიგრაციაში ალბათ კიდევ უფრო გამძაფრებულია და მეთანხმებით სამშობლოსადმი დამოკიდებულება. და როცა მოусმინეთ საფრანგეთის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს, მისი ციტატაა საქართველოს მთავრობა საფრთხეს უქმნის ევროკავშირში გაწევრიანებას. როგორი რეაქცია ჰქონდათ? ნიშნავს თუ არა სხვა ქვეყნის შიდა საქმეებში უხეშ ჩარევას ასეთი პოზიცია? თუ ეს იყო კეთილი რჩევა, როგორ ფიქრობთ, ხომ არ მიდის არასწორი ყალბი ინფორმაცია ქვეყნის ფარგლებს გარეთ, რის მსხვერპლით შეიძლება გახდეს შეფასების ნაწილში, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადამიანი, თუ არ გაქვს ობიექტური ინფორმაცია და ხარ მხოლოდ ყალბ ამბავზე დამოკიდებული, შეიძლება აღქმები არასწორი გააკეთო. Quand je dis que c'est profondément injuste et que c'est malhonnête, c'est qu'il y a une propagande anti-gouvernementale qui consiste à essayer de salir le gouvernement géorgien pour dire l'opposition puisse remplacer ce gouvernement. Le problème aujourd'hui, c'est que la Géorgie intéresse des forces extrêmement importantes, étrangères, et qui sont intéressées par la position stratégique de la Géorgie. Et ils essayent d'avoir une influence sur le pays. Cette, comment dirais-je, politique est aidée, promue par des gens qui sont animés par une ambition personnelle, et je dirais qui, à un certain moment, et ces conjonctions de ces deux mouvements est le résultat qui informe le président de l'Union européenne, qui va dans les différentes capitales pour parler de la Géorgie et de son gouvernement pro-russe, qui va salir le gouvernement géorgien partout à l'étranger en Europe, parce que l'ambition est de remplacer le gouvernement actuel. C'est malhonnête et profondément შეგიძლიათ სახელებით და გვარებით ვისაუბროთ ამ ადამიანებზე, რომლებიც დადიახ თქვენ რა შეფასებაც გააკეთეთ და რა სურათსაც ხატავთ. ვინ არიან ეს ადამიანები? ძალიან კარგად ვიცი. C'est entre autres, vous avez la présidente qui va au-delà de ses statuts, de la constitution géorgienne, qui n'a pas le droit de parler au nom de la Géorgie sans l'accord du gouvernement et qui va en France, en Europe, à Bruxelles, partout en Europe, pour dire je suis la candidate et le garant de la Géorgie européenne et le gouvernement actuel est pro-russe ou sert les intérêts de la Russie. Je n'ai pas peur de le dire parce que je l'ai lu et je suis absolument scandalisé par cette attitude. C'est une attitude qui n'est même pas une attitude de patriote géorgien. C'est une attitude de quelqu'un qui a de l'ambition, c'est tout. Et qui est aidé par des partis d'opposition qui n'ont rien de commun entre eux et qui espèrent pouvoir remplacer le gouvernement actuel. C'est absolument scandaleux. ბატონ რამაზ, როგორც ემიგრანტ საფრანგეთში დაბადებულს და გაზრდილს, სალომე ზურაბიშვილის ემიგრანტობის ისტორიაც ყველამ ვიცით. გაგიცრუათ, როგორც ემიგრანტმა ემიგრანტს იმედები, როგორც საქართველოს პრეზიდენტმა პრეზიდენტის როლში. Je n'ai jamais changé d'avis sur elle. C'est une femme qui a beaucoup de qualités. C'est une femme qui est ambitieuse. C'est une femme qui aime le pouvoir. Et donc c'est une femme qui fera tout ce qu'elle peut pour garder le pouvoir parce qu'elle pense qu'elle est la meilleure et qu'elle a beaucoup de mépris pour les autres.
ძალიან ზედაპირული დამოკიდებულება აქვს სხვების მიმართ. მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მას ვიცნობთ ბავშვობიდან. გასაგებია. დღევანდელი ევროკავშირის ბიუროკრატიისგან მხოლოდ ნეგატიური შეფასებები რომ გვესმის, ეს არ ახალია და თქვენც ამაზე საუბრობდით. და ხშირად რადიკალური ოპოზიციის მხარდამჭერ განცხადებებს ვისმენთ. ასევე დემონსტრირება ხდება იმის, რომ ხვდებიან მხოლოდ პრეზიდენტს და მას წარმოაჩენენ როგორც საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობების გადამრჩენელ პირად. რა შეიძლება არ მოსწონდეთ თქვენი აზრით იმ გუნდის მართვაში, რომლის დროსაც კონსტიტუციით განისაზღვრა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ ქვეყნის დასავლური კურსი, ხო? გვაქვს ასევე სახეზე ძალიან ბევრი ხელშესახები ნაბიჯი ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე. ვიზა ლიბერალიზაცია, ეს არის სტატუსი და ასე შემდეგ. ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯი. ამის მიუხედავად ასეთ ნეგატივი, რაზეც ნაწილობრივ თქვენ უკვე ისაუბრეთ, სადამდე შეიძლება მივიდეს? Ça n'ira pas loin. შორს არ წავა ეს ყველაფერი, რადგან არჩევნებია. არჩევნები იქნება გამარჯვებული და იქნება დამარცხებული პარტია. მე ვისურვებდი, რომ გამარჯვებულ საქართველოს ნება იყოს გამარჯვებული პარტია, რომელიც მოიგებს ამ არჩევნებს და აჩვენებს ყველას უჩვენებს, რომ მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობა ენდობა იმ ღონისძიებებს, რომლებიც ტარდება დღესდღეობით, ეს ძალიან რთულია ეს ყველაფერი. არ უნდა დაგვავიწყდეს საიდან მოვდივართ. როდესაც ვამბობ, რომ პირველად ჩემი საქართველოში ჩამოსვლის დროს ოპტიმისტი ვარ, რადგან ვხედავ დეტალურად და სტრატეგიულად რამდენად რამდენი ძალისხმევა იყო საჭირო ამ ყველაფრის გასაკეთებლად, რამდენად დიდი ტალანტი გვაქვს ამ ყველაფრისთვის, რომ სერიოზული ადამიანი ხალხი გამხდარიყავით. ჩვენ არ ვართ განვითარებადი ხალხი, ჩვენ ბევრი ტალანტი გვაქვს, მაგრამ ისტორია ადვილი არ ყოფილა ჩვენთვის, ძალიან რთული იყო, იმდენად რთული, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ტანჯვა გამოვიარეთ, ბევრი ქართველი წავიდა იმიგრაციაში, მაგრამ ამ ხალხს აქვს ტალანტი და ისინი გამარჯვებამდე მივიდნენ. ჩვენ გვჭირდება ბევრი ვიმუშაოთ, დრო გვჭირდება იმისათვის, რომ ჩვენი ცხოვრების დონე აიწიოს და მივიდეს რაღაცა პროცენტამდე, რომელიც მიემსგავსება ევროპის შემოსავალ ცხოვრების დონეს. ამის დრო გვჭირდება, სტაბილურობა გვჭირდება, მუშაობა გვჭირდება ამისათვის, მაგრამ პირველად ხედავ, რომ ამ მიმართულებით მივდივართ, პირველად ხედავ, რომ სწორი მიმართულებით მივდივართ, ჩვენ შევალთ ევროპაში, რადგანაც ამაყები ვართ. შევალთ ევროპაში, რადგანაც ავწიეთ ჩვენი ეკონომიკა და ჩვენი ცხოვრების დონე, რადგან სწორი სტრატეგია გვაქვს, რადგან მზად ვართ, რომ ვიყოთ კარგი პარტნიორები და არა მათხოვრები. ამიტომ ევროპის გზა უნდა იყოს ნელი, სერიოზული, პროგრესული. ჩვენ მზად ვართ, რომ ბევრი ვისწავლოთ. ვითანამშრომლოთ. ჩვენ გვსურს, რომ ვითანამშრომლოთ, თანაბარ უფლებიანები ვიყოთ, თანასწორებლები ვიყოთ. და ჩვენ არ გვჭირდება ევროპა, მხოლოდ არ გვინდა რომ pour des questions d'intérêt la presse européenne ვიღაცის ინტერესების გამო jusqu'à présent nous savons დღევანდელ დღემდე ვიცით რომ ეს ჩვენ ვართ ევროპული ქვეყანა ევროპულმა a défendu des courants sur des mensonges წყვილზე დაფუძნებულად დაიცვა კონკრეტული პირების ინტერესები, მაგრამ როდესაც დამთავრდება არჩევნები და სრულდება, როდესაც გავიგებთ ვინ არის გამარჯვებული და როგორ ვის აქვს უმრავლესობა, ამის შემდეგ უკვე პასუხი გაცემული იქნება. მე ასევე ვიტყვი, რომ ის ბრალდება, პრორუსულის ბრალდება, რომელსაც გააჟღერა მედიამ, სხვადასხვა მედიებმა, ქალბატონმა ზურაბიშვილმა, ან სხვადასხვა პირებმა
ყალბია, სრულიად ყალბია, ევროპელი ჟურნალისტები არიან ისეთი პირების ხელში, ვინც მათ ტყუილებს უყვებიან. ეს არ არის, ეს სრულიად უსამართლოა. მე 1973 წლიდან რაც მე ცხოვრობ საქართველოში, ჩემი საუკეთესო მეგობარი იყო თენგიზ სუხიშვილი, ჩემი მეგობარი იყვნენ საქართველოს ხმები. მე არ ვიცნობ პრორუსს, მე ვიცნობ ქართულ პატრიოტებს მხოლოდ. და ეს შეურაცხყოფაა, როდესაც გვეუბნებიან, რომ პრორუსები ვართ. გასაგებია. ბატონ რამაზ, ემიგრანტებისთვის რას აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება? თქვენ ძალიან დადებით კონტექსტში საუბრობთ, ხო, ქართული ოცნების მმართველობაზე. აი, მაგალითად, საფრანგეთის მაგალითზე რა შეგიძლია გითხრათ? ყურადღება, რომელსაც იჩენენ ემიგრანტების მიმართ და თქვენ ამ ყურადღებას გრძნობთ და არის ხელშესახები. ლევილის მამული მაგალითად, ხო, ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია იმის თუ რამხელა ყურადღება არის საქართველოს ხელისუფლების მხრიდან დაფუძნებული გაქვთ პირადად თქვენ ქართული სახლი და ასე შემდეგ. აი ამ მიმართულებით რა ინფორმაციას გაგვიზიარებთ და როგორია თქვენი შეფასება ამ კონტექსტში? Je vais vous dire quelque chose. მე გეტყვით რაღაცას. ლევილი ჩემთვის იყო ისევე როგორც ბევრი მიგრანტისთვის და ემიგრანტების შვილებისთვის სიმბოლური საქართველოს სიმბოლური მიწა იყო, დამოუკიდებელი და თავისუფალი. ამ 4 თუ 5 ჰექტარ მიწაზე ვატარებდით არდადაგებს. Nous avons, comment dirais-je, construit une petite communauté. იქ შექმნით ჩვენი თანამეგობრობა, პატარა თანამეგობრობა. იმ ხალხისგან ვინც ფიქრობდნენ მხოლოდ ერთ რამეს, რომ დაბრუნებული იყვნენ საქართველოში, მხოლოდ ერთ რაღაცას ფიქრობდნენ ისინი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. ასე გრძელდებოდა დაახლოებით 70 წელი. ეს იყო საქართველოს თავისუფლების მიწა. მე მადლობას გადავუხდი მთავრობას იმისთვის, რაც მან გააკეთა. მან მეორე სიცოცხლე მისცა ამ ტერიტორიას, ამ შატოს, ამ მამულს, როგორც ვუძახით. მე გასულ თვეს ვიყავი ლევილში, მე ვნახე ის თუ რა გაკეთდა, მშვენიერია იქაურობა. შატო ისევ მშვენივრად გამოიყურება. მე ვნახე გეგმა პარკისთვის, ვნახე ის გეგმები, ძალიან ლამაზი გეგმები, ვნახე უკვე რაც გაკეთდა ყველაფერი და მადლობას ვუხდი მთავრობას, საქართველოს მთავრობას იმისათვის, რომ გააცოცხლა ეს შატო, ლევილის შატო. 200 მეტრში თუ 300 მეტრში შატოსგან არის ქართული სასაფლაო, სადაც ჩემი მშობლები განისვენებენ და ყველა მიგრანტები საფრანგეთიდან და სხვა ქვეყნებიდანაც, რომლებიც იქ არიან დასვენებულები. ეს ჩვენი ისტორია, ეს ჩვენი სიმდიდრეა და ვფიქრობ, რომ ქალბატონმა ზურაბიშვილს შეცდა, როდესაც თქვა, ერთხელ როდესაც ნახა ეს ძველი შატო, როდესაც თქვა, რომ უკეთეს იქნებოდა ის გაგვეყიდა. ეს აჩვენებს, რომ ქართველობა არის ეს ცეცხლი, რომელიც ჩვენში ანთია და ეს არ უნდა ჩავაქროთ. მადლობა იმ ჩვენს მთავრობას, რომ ამდენი სახსრები დაიხარჯა ამისათვის, რომ თავიდან გაეცოცხლებინათ ლევილის შატო. დიდი მადლობა. და გადაცემის ბოლოს უნდა გთხოვოთ, რომ მშობლიურ ენაზე მიმართოთ საქართველოს მოსახლეობას. არჩევნებამდე დარჩენილია 4 დღე. არჩევანი ციცით თქვენ, რასა და რა შორის უნდა გააკეთოს ჩვენმა მომრჩეველმა ომსა და მშვიდობას შორის, ასეთია გზავნილი. ხო? მიმართეთ ქართულად და შემდეგ უკვე დაგემშვიდობებით. Non, mais je vais continuer en français. მე ფრანგულად გავაგრძელებ თქვენის ნებართვით. არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. უპირველეს ყოვლისა, გარე ფაქტორებისთვის ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ვართ ლიბერალური ქვეყანა, დემოკრატიული ქვეყანა. რომ ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი პრესა, გვაქვს სასამართლო სისტემა, რომელიც მუშაობს. ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მთავრობისთვის, ერთის მხრივ იმისათვის, რომ მადლობა ვუთხრათ იმ სამუშაოსთვის, რომელიც მან გასწია და ვთხოვოთ, რომ გააგრძელოს ეს მუშაობა, რადგან გვჭირდება ჩვენ სტაბილურობა, გვჭირდება, რომ გავაგრძელოთ ჩვენი ეკონომიკის მშენებლობა.
d'augmenter les salaires, გავზარდოთ პენსიები, ხელფასები, შევქმნათ ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ქვეყანას სჭირდება, თანამედროვე ქვეყანას სჭირდება. ჩვენ არ გვაქვს ცუდი პოლიტიკის დრო, უნდა გავაგრძელოთ და ვიმუშაოთ სერიოზულად. და ამისათვის მე ვთხოვ ამომრჩეველ, ქართველ ამომრჩეველს. Il faut continuer à travailler sérieusement. Et puis nous allons gagner. Nous allons gagner par le respect vis-à-vis des pays იმ ქვეყნების მიმართ, რომლებიც უცხო ქვეყნების მიმართაც, რომლებმაც სუდად შეგვაფასეს და ნახат, რომ ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებები უნდა გესურვოთ და იმედია კიდევ შევხვდებით ერთმანეთს საინტერესო პოზიციის მოსასმენად, თქვენი მოსაზრებების მოსასმენად. საფრანგეთში ქართული სახლის დამფუძნებელი რამაზ პაპუაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.